ის სახელი რომლითაც ჩვენ გვიცნობს მთელ მსოფლიო არ არის ის სახელი რომელსაც ჩვენ ვეძახით ჩვენს თავს. გეოს არის მიწა, ორგია არის ამოტრიალება, ის რაც მიწის ნატეხს ემართება, როდესაც გუთანი გადის მიწაში და ატრიალებს მას და პრაქტიკული აზროვნების მქონე ბერძნებმა ჩვენ გვიწოდეს ეს სახელი და აგვარქვეს ჩვენ მიწათ მოქმედები. იმიტომ რომ მათ პრიზმაში, აი მათ ასე ვთქვათ, სოფხედვაში, რომელსაც ჩემი აზრით მე ჩემი ბერძენი ძმები არ მიწყენენ, შეიძლება ცოტა მკაცრიც ვიყო, უაღრესად ესეთი ზედმიწევნით პრაქტიკული აზროვნების სპექტრი მათ აინტერესებდათ ყოველთვის, რას აკეთებს ეს ხალხი. მათ არ აინტერესებდათ თქვა შენი რაღაც მეტაფიზიკური ან სხვა მხარეები, მათ აინტერესებს სახელდებაში მათ აღნიშნეს ასე ვთქვა თავიანთი მათთვის აქტუალური ჩვენი ქმედება. თქოს რომ ეს ხალხი ამუშავებს მიწას ძმა. მოდით გავა. Da, ესენი არიან გეორგიანები, აქედან მოდის ჯორჯია, აქედან მოდის გიურჯია, რომელიც არიელებმა წაიღეს ლათინებისგან და გიურჯისტანი ხდება მერე ეს თურქმანულ ემასი და გიურჯიიდან მოდის უკვე ბულგარების გრუზია, რომელიც ხდება საერთო სლავური. გეორგია, ჯორჯია, გიურჯია, გრუზია, ასე გვიცნობს ჩვენ მთელი მსოფლიო. ახლა მივდივართ ძალიან საინტერესო ასპექტი მინდა კიდევ ახსენო. ჩვენ საპასუხოთ ისეთი რაღაცა ვუქენით ბერძნებს, ისეთი სახელდება მოუნახეთ, რომ მე მგონი მარტო ჩვენ ხვდებით რაზეა საუბარი. იმიტომ რომ ბერძენი გასაგებია ბრძენის წარმოებულია, ხო, და მაგრამ ბრძენი არ არის აქ რამდენადაც ეს უცნაურად არ უნდა მოეჩვენოს ვინმეს აღმატებული დახასიათება ერისა. იმიტომ რომ როდესაც მე ვიკვლევდი რა არის საფუძვლები ამ სიტყვისა, იგი მოდის ზმნიდან ბრძმედა და გამობრძმედა, ანუ სიბრძნე არის ბრძმედის წარმოებული და გამობრძმედა, ხო, თვითონ არის დეროგატიული აღნიშნა გაქნილობის. აი გავიხსენოთ, რუსულშიც არის პრაჟონნი ხიტრეც, ხო, ესე იგი გამომწვარი, გამობრძმედელი, ხო, გამობრძმედელი არ არის მაინდამაინც ახტაცებული ასეთი რაღაც კომპლიმენტარული ტერმინი. ანუ აი ამ ორი უძველესი ეთნოსის ურთიერთ სახელდებაში ჩემი აზრით ძალიან დიდი მისტიკაა რა. ის შენ გეძახის, ის როგორც ბრძენი გეძახის შენ იმ სახელს, რომელსაც ის ხედავს თავისი პრაქტიკული პრიზმიდან და შენ მას უყურებ და ეუბნები რომ შენ ის ხარ რა, გაქნილი ტიპი ხარ, ბრძენი ხარ, აი ამისათვის რასაც შენ მე მიწოდებ. ასე ვთქვა, შეიძლება ცოტა კალაპოტიდან გადავდივარ, მაგრამ მე ესე ვხედავ რა. ამრიგად აი ამ ურთიერთ რაღაც სახელის დარქმევაში ძალიან ბევრი არის ნათქვამი და ვიცით ჩვენს მითოლოგიაშიც მათთვის თუ ჩვენზე თავდასხმა, ჩვენგან რაღაცის მოტაცება ან მოპარვა არის მითიური ჰეროიზმის აქტი, ხო? ნუ კაცი თუ ხარ ქართველებს რაღაც უნდა შეაწერო, ან მოტაცო, ან მოპარო და მაშინ ხარ იასონი და მაშინ ხარ გმირი. ჰეროიკული ქმედება აი ანტიკურ ბრძენ ეთნოსში არის ჩვენგან რაღაცის დახევა რა, ეგ არის პიკი. აი როგორც რაღაც იმაში რომ შედიხარ რა ზონაში, რომელშიც რაღაცა გეგრძალება. Da, აქეთა მხრიდან, ხო, დამოკიდებულება არის სრულიად ოთარჭილაძეს ჩემი აზრით თავის რომანში „გზაზე ერთი კაცი მიდიოდა“. ეს ქართველური სამყაროსა და ელენური სამყაროს დაპირისპირება, მისი აქ შემოსვლა და შემოპარვა და თუმცა ჩემი აზრით ვანის ისტორია და ის რასაც ოთარი აღწერს, ბატონი ოთარი აღწერს, უფრო გვიანდელი ამბებია ვიდრე ის ამბები, რაზეც ჩვენ ახლა საუბრობთ. მაგრამ ფაქტია, რომ ლაპარაკი არის აი ამ ორი რაღაც უცნაური საწყისის, უცნაური ლოგოსის კოლიზიაზე. ეხლა გადავიდეთ უფრო შორს და ვილაპარაკოთ უფრო მნიშვნელოვან თემებზე. რას ვეძახით ჩვენ ჩვენ თავს? ჩვენ ჩვენ თავს ვეძახით ქართველებს,
ძალიან დიდი შეცდომა არის, როდესაც ვიღაცას გონია, რომ ეს არის ქართლის წარმოებული და რო ქართლის სხვა და კახეთის სხვა და სამეგრელოს სხვა და გურიას სხვა. Soret ქართველი ჩემის ღმარწმენით არის კრებითი სახელდება აი გეორგიანული ან ჩვენზე ნაზე რო თქვათ ქართველური ტომებისა და მისი გაშიფრვა და მისი ეტიმოლოგიის ამოხსნა არის ერთ-ერთი ყველაზე რთული ამოცანა. ახლა მე ვეცდები აქვე ძალიან მოკლედ შემოგთავაზოთ ჩემი შეხედულებები ამ ეტიმოლოგიაზე, შეიძლება დამეთანხმოთ, შეიძლება არა. Ну, ჩვენთან ნებისმიერ ბავში გეტყვით, რომ ჩვენ ქართლოსიანები ვართ და ამიტომ ქვია ჩვენ ქართველები. Ნოეს მითიური შვილთაშვილის სახელი, რომლისგანაც მოდის ჩვენი ეთნოსის სახელწოდება. Აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ქართლოსი არ არის ქართული ორიგინალური ტრანსკრიფცია. Ჩვენთვის ცხადია, რომ სუფიქსი, ბოლოსართი, ოსი არის ბერძნული. Magaz, წყალი არ გაუა, ჰომეროსი, პრომეთეოსი, ქართლოსი, ჰიპნოსი, რაც გინდა რა და იმისთვის რომ ჩვენ მოვახდინოთ ქართლოსის დეკონსტრუქცია, ანუ უბრალოდ რეკონსტრუქცია. დასაწყისისათვის ჩვენ ოსი უნდა მოვაშოროთ მას. Რა თუ ჩვენ გვინდა რომ ელინიზმისაგან გამთავრდეს და რა არის ახლა გასაკვირი რომ ლეონტი მროველის ხანაში თქვათ ამ ტექსტის დაწერის დროს აგერ ბაგრატიონებს ვეძახეთ გრუზინსკებს და მაშინ რომ რა ქვია ელინისტური გავლენით და დაწერილიყო ეს სახელი ახლა ჩვენი ეროვნული ხასიათიდან გამომდინარე მე ანი შევთანხმდეთ რომ ეს ამაში დაუჯერებელი არაფერი არ არის რომ ლეონტის მროველის დროს ჰაოსიც ეგროსიც მოვაკანოსიც კახოსიც და ყველანი იყონ აი ამ ელენიზმის გავლენით. ამიტომ პირველი ნაბიჯი ქართლოსის სახელის რეკონსტრუქციისთვის ჩემი აზრით არის სუფიქსის მოცილება. გვრჩება ქართლ. Ახლა ბერძნული მე სამწუხარო და არ ვიცი არც ძველი არც ახალი, მაგრამ სპეციალისტებთან საუბრებში ჩემთვის ცხადი გახდა, რომ ბერძნებს როგორც არავის, სხვათა შორის ყველა დამპყრობელს, ყველა დიდ კულტურას, მაგრამ განსაკუთრებით ელინებს ჩვევიათ თურმე კვეცები და დამახინჯებები ემესე. Რა ქვია სახელწოდებებისა, როცა მოდიან რაღაცას ჩლიფავენ, ვერ ამბობენ და ლაიბი რუსულობი თანა. Კი ბატონო. Და თავის ხოშზე, ასე ვთქვათ, ემაშვება. ხო, ძალიან ძალიან ბევრი გასაკვირი რა ვერ ამბობენ. გადააქვთ ეს იგი ყველაფერი გადააქვთ. ხო, ანუ თუ ჩვენ როგორც ძველი კი ბატონო, ერშალაიბი, ანუ თუ ჩვენ როგორც ძველი კულტურა და მცირე ერი ბოდიში და ვიჭაჭები და ვცდილობთ ისე ვთქვათ, როგორც ქვია, ხო? აქ ეს ესე აი როგორი ხოში ძმაკ, ვიცი რუსებიც იგივეს არ აკეთებს. ხო. ხო და ამიტომ ახლა ქართლოსის რეკონსტრუქციის შემდეგი ნაბიჯი აი ოსი მოვაშორეთ დაგვჭა ქართლ არის ცხადია, რომ იქ აქვს ადგილი კვეცას უესი რა ქართველის ანუ ლ რატომღაც რჩება ამ ემაში სახელში, მაგრამ უე შეკვეცილია და ჩვენც უნდა აღვადგინოთ რა. ანუ ჩვენ უბრუნდებით ქართლოს ქვია ორიგინალში, არა ქართლოსი, არამედ ქართველი და ეს არის ჩვენთვის აბსოლუტურად ქართველი. ქართველი ან ქართველი. აი აქ ახლა ჩვენ მივდივართ ძალიან საინტერესო გზის გასაყარამდე, იმიტომ რომ იმიტომ აქ ხდება ჩემი აზრით, მე დავარქმევდი მას საბედისწერო დამთხევა. იმიტომ რომ რადგანაც ქართულში ბოლოსართი ან სუფიქსი ან რა დავარქვა გრამატიკა ვინც უკეთიცის ის დამეხმარება ელი არის წარმომავლობის აღნიშნელი იტალიელი, ესპანელი, ჩინელი ვინც გნებავს ხო აი აქ ხშირად ხდება აღრევა აი ამ გაგებისა ამ ეტიმოლოგიის და რატომღაც ჩვენ ტოლობის ნიშანს ვსვავთ ქართველის დეშიფრაციის დროს ვამბობთ რომ ქართველი ნიშნავს ქართველს, ქართუეთს.
cartuian, englezul a trăit cu atra. Da, tu asea, tu e sufixi amas nici nos. Cartuian, si mai simt de gaur cu cartura gara. Da, da, pe tau deba. Tu ce în gaur cu cartus, tau vizit cardu, eline ma albat ce în naționalul lui Hasiat de angaum din are misnies, gulianu bisinonimat, cardu, cardiologia, achidanul modis, da, nu, n-ar de vitro, ai gulian negativ, halhi, orta, cartuele, orta, cardu, Orda man tau de bagoda. Ahla, își sapiris piro versiile romansat me tcoen mugi cu antrasca unda me ara astăzi cuenta gansdam pirovad rixi me ara mac supleba. Aset grma sai dumloie baze an metafizica ze rogorcaris cuenieri sahel de bisetimologia. Vimșelu magram. Mai înț modit mugi cu antam versias romelit me ara ertel momi cu ane otchoile bistuis. Da veste bi uico misi apologete. Da misi damcueli ra. Tavalagot, kar aris cina kartulși angelozi, ansuli. Tanamedrove kartulși vicitrac aris, cina kartulși aris suli de damtavrda, raman dori azri arari. Kar aris kar. Da tueli ari goneba. Saidan chansegis, toți Joel Swanuși, tueli ari goneba, da tanamedrove kartulși tueli, nu eha. Gândul lui Halki Brzande, ce am zis, da, mogă să ne bată, umra o cultură și tueli, da, coniba de tueli, sinonime, viertmente, se că dolari, banknota, da, hede, da, masonuri tueli, masonuri gone, vis, izare. Ok, idosi, ok, bata, hedos, nici nu. Achidan gaun din are, izrom tueli, da, tueli, aris, gone, vis, sinonime, vis, am să se scale argau, da, amito, tu ki chuen. Avem șvidobe, bitaiam, ce mi s-a zărit, nakluleuan ideas rom, cartul și eli, polosarti, nici n-au starmo, m-am lobas, ertizuti, gadeaua, că tot așa eleva e sara, da, da, gau și protase, gamodis sau țara era lața, gamodis rom, im cven sena se deha visa obre, praina es cven ena, cven, cven tausue, vedzahit, guligonier, sulier azronebas. Da, principii tu mă minte gânsul azi rari cartueli. Ești are balansi amors șoris. Arți usulgulo zan tauiroșcui ani gonia liberale rari cartueli, ho? Arți utoino guliani gigare izupo cartueli, ce dușmană arari, da? Tu cu ara, tu tareli emoția. Da, am toal să zrisit, tara etimologiura, tara met ai conceptualul, tu mă minte că am să zrorare. Dar arsa, dar ce te-ai mai mic creat, rumel s-a etnoșiari, ce am pus, a ezequilibrium, a se tim nici nelovan, iar s-a zhoganarare. Da, ai stori, cuenși, tu ai nahdi cartueli, tu i truian, am să zic, un holodim adamianze, vin să are sulieri, anguliani, gigari. Dar omul ți-a zronă. Și ai gări n-ar de cartuile. Da, ai și cu atât. Da, ai sigur nici da, arată atât mi-e genealogia, da, etnicul, era atât pe euristică.